ესენია ყელმაღალი, ანუ მაღალყელიანი წინდები, ანუ ფეხსამოსები, რომელსაც მხოლოდ ქალები ატარებდნენ. თბილისობა ახლოვდება ზუსტად 2 დღეში, შაბათს და კვირას ჩვენი დედაქალაქის უბნები საზეიმოდ გაფორმდება. გვალითარიღია და მე-40-ით უნდა აღნიშნოს დედაქალაქის ტრადიციული დღესასწაული. მართალია ის სათავეს საბჭოთა საქართველოდან იღებს, თუმცა თბილისობის მსგავსი სანახაობა ძველ თბილისშიც იყო და ერქვა ყეენობა. კი, ნინო, ისევე როგორც ყეენობის დროს ახლაც გამოჩნდებიან თბილისის ქუჩებში ფაეტონები, ორღაზე დაუკრავენ ყარაჩოხელები, მტკვარზე ტივი ჩაეშვება და ხალხური თამაშებიც იქნება თავისთავად. და რა თქმა უნდა, ქართული ტრადიციული გასტრონომიული ფესტივალის გარეშე წარმოუდგენელია ეს თარიღი, ისევე როგორც კულტურული ღონისძიებების გარეშე. მოკლედ ჩვენ სტუმარსაც რომ დაუტოვოთ სათქმელი, დროა ალბათ წარმოადგინო თბილისის მერის ღონისძიების განყოფილების უფროსი ნინუცა ბუცხრიკიძე შემოგვიერთდა. მოგესალმებით ნინუცა, რამდენი წელია რაც ჩართული ხართ საორგანიზაციო საქმეებში? უკვე მე-6 წელია. უკვე მე-6 წელია. წელს რა არის თავარი კონცეფცია და თავარი მიზანი ღონისძიების? ჩვენ აღვნიშნეთ რომ მე-40-ით ტარდება, უკვე გვალითარიღია. გამომდინარე იქედან რომ ყოველ წელს რა თქმა უნდა თბილისობას ესე მასშტაბურად აღვნიშნავთ, წელს რადგან გვალითარიღი არის, კიდევ უფრო გავზარდეთ მასშტაბები და შესაბამისად დავამატეთ არაჩვეულებრივი ლოკაცია, განახლებული ორბელიანის მოედანი, რომელიც ისედაც ჩავთავთ ჩვენს კორესპონდენტს. დიახ, რომელიც ისაც იცით და ნამყოფები ხართ ალბათ უკვე ძალიან ლამაზია, თუმცა ამ 2 დღისთვის 5-ში და 6-ში ეს ლოკაცია გაცოცხლდება, აქ იქნება როგორც ძველი კულტურის გაცოცხლება, ისე თანამედროვე კულტურის პოპულარიზაციას მოახდენთ 2 დღის განმავლობაში. ქართული ფილმის და მუსიკის პავილიონის მოეწყობა, ყვავილების ფესტივალი. კი, სიახლე და განსხვავება წინა წელთან შედარებით გვაქვს ის, რომ აქ მოეწყობა 2 ძალიან დიდი პავილიონი, ეს არის პირველი ქართული კინო და მუსიკა, რომელიც ესე გამოყოფილად არ გქონია, ჰქონდა რაღაც ელემენტები, მაგრამ წელს იქნება ეს ძალიან მასშტაბური. ორბელიანის გაცოცხლებული იქნება მუსიკა ჟღერდება. იცით როგორ აქ იქნება წარმოდგენილი პავილიონები, ეს გულისხმობს მინდა რომ იქ მოსულ ადამიანებს სიურპრიზის სახით დავხდეს, მაგრამ 2 სიტყვით რომ გითხრათ, ეს იქნება როგორც ვიზუალურად გაცოცხლებული პავილიონი, ფოტოკადრებად, ასე ვთქვათ, ჩვენი საყვარელი ფილმებიდან, ქართული ფილმებიდან, ისე მსახიობების მიერ, ანუ ვიზუალი და თან მსახიობებიც იქნებიან წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, შესაბამისი კოსტიუმებით. ეს რაც შეეხება კინოს და მუსიკას, როგორც კი, ასე ვთქვათ, დასრულდება ათონელის ქუჩის ნახევარი არის კინო და მუსიკის პავილიონი, ხოლო მეორე ნახევარი უჭირავს უკვე დაძმობილებული და პარტნიორი ქალაქების პავილიონს. აქ არის რამდენია დაახლოებით? აქ არის 10 პავილიონი წარმოდგენილი და რომელი ქვეყნებია ძირითადად? აქ არის ძირითადად, ანუ ცალკე არის გამოყოფილი დიდი პავილიონი გვაქვს შედარებით ნაწილი, უბრალოდ ევროკავშირის და აღმოსავლეთ პარტნიორობის, მაგრამ გამოსული არის ცალკე ისეთი ქვეყნები, როგორიც არის ჩინეთი, ამერიკა, ბელარუსი, დიდი ბრიტანეთი და ასე შემდეგ. წარმომადგენლები ჩამოდიან, რა თქმა უნდა, ჩვენ გვყავს ოფიციალური პირები მოწვეული, იქნება რამდენიმე ელჩი და საელჩოს წარმომადგენლები თვითონ. ამ პავილიონებში მოწყობილი არის სპეციალური სტენდები, რომელზედაც საელჩოს წარმომადგენლები გამოიტანენ თავიანთ ნაციონალურ კულტურას სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ფორმით. რაც შეეხება კიდევ ორბელიანის მოედანს, შემიძლია ხო? კი, რა თქმა უნდა, კი, ჩვენ კიდევ ერთხელ შევახსენეთ მაყურებელს, რომ ჩავთავთ ორბელიანის მოედანს, ნახავთ სამზადისის შესახებ. თვითონ რაც შეეხება დროებს, მინდა გითხრათ, რომ ყველა ლოკაციაზე 5-ში და 6-ში 12 საათიდან დაიწყება ძირითადი აქტივობები. თათხოვი ჩამოთავთ. ორბელიანთან ერთად არის რიყის პარკი, რომელიც წინა წლებშიც ჰქონდა დატვირთული, ევროპის მოედანი, დიახ, ევროპის მოედანი მეტეხის სიხითთან ერთად, რომელზეც გაიმართება მეიდანი და ლეხთახევის სიახლე გვაქვს და ამასაც ცოტა მოგვიანებით გეტყვით. მოკლედ, ყველა ამ ლოკაციაზე 12 საათიდან დაიწყება აქტივობები, რაც შეეხება ორბელიანის მოედანს, აქ დავასრულებ რა არის განსხვავებული წელს. ორბელიანის მოედანზე გარდა ამ პავილიონებისა წარმოდგენილი იქნება, რა თქმა უნდა, გარდენია, რომელიც ჩვენი მეგობარია და ყვავილების ფესტივალს ის, ასე ვთქვათ, წარმოადგენს ამ შემთხვევაში. გარდენიასთან ერთად იქნება სხვადასხვა ტიპის აქტივობები, რა თქმა უნდა, საბავშვო გასართობი, იქნება აგრომარკეტი, გამონოს სხვადასხვა კომპანიები და აგროპროდუქტს გამოიტანენ, იქნება ასევე გასტრონომიული ნაწილი ორბელიანის მოედანზე, ოღონდ აქ უფრო ეგრეთ წოდებული ფასტ-ფუდის ტრაფიკობა იქნება წარმოდგენილი, იქნება ქართული ტრადიციული სამზარეულო უკვე იქნება რიყის პარკში. წვადებს იქ შევწავთ. რიყის პარკში ერთიანდებიან ის ჩვენთვის ყოველთვის საყვარელი რესტორნები, რომლებიც მთელ ქალაქში არიან, ასე ვთქვათ, გაშლილები, მაგრამ ამ 2 დღის განმავლობაში ისინი თავს მოიყრიან რიყის პარკში, ძალიან ორგანიზებული და კარგი იქნება იგივე წვადის მირთმევა, ყველა შეეძლება
ნებისმიერ მსურველს, მოკეთ ღია სამზარეულოები აქვს მათ გამოტანილი, რომელიც ძალიან კარგი იქნება და ველოდებით ყველას მოკეთ. მე ძალიან დამაინტერესა საჰაერო შოუმ როკ მუსიკის თანხლებით ეს სად იქნება? ყველაზე კარგად საიდან დავინახავთ? ეს იქნება ევროპის მოედანზე. ევროპის მოედანი მოგეხსენებათ, რომ გულია ამ შემთხვევაში ქალაქის და ყველა სივრციდან და ძველი თბილისიდან განსაკუთრებით შეგვიძლია რომ კარგად დავინახოთ, თუმცა ნარიყალიდან გამოჩნდება კარგად. მაგრამ იქ მოსულებსაც მგონი რომ არ გაგიჭირდებათ რომ უყუროთ, იმიტომ რომ აქ არის ასტონიან ამ წეზე საჰაერო შოუ, ამ წეზე არიან დამაგრებული ეს აკრობატები. ეს არის მერის მიერ დაარსებული თეატრალური ფესტივალის ფარგლებში ტარდება. ეს არის პროექტი Muare Experience, რომელიც იქნება 6 რიცხვში და დაიწყება 8 საათზე. სწორედ ამ ამბით დავასრულებთ ჩვენ ამ გრანდიოზული ამბით. ეს ყველაფერი ძალიან კარგი. ახლა შევხედოთ თბილისობას უკვე უცხოელების თვალი. რას გაიგებენ ისინი, თუ იქნება ინფორმაცია დატანილი ინგლისურ ენაზე, იმიტომ რომ არ გვაქვს სახარბიელო გამოცდილება მაინც და მაინც ამ მხრივ დამოკიდებულების დღესთან დაკავშირებით ძალიან ბევრი უცხოელი ჩიოდა ამაზე, რომ ვერაფერი გაიგეს. კი იცოდნენ რომ ზეიმობდი, მაგრამ რას? გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ სტუმრად ოფიციალურ, ასე ვთქვათ, სტუმრებს ვიღებთ ძალიან მრავლად თბილისობისთვის და მათი საყვარელი, ასე ვთქვათ, აქტივობა არის ტივით გასეირნება და გამომდინარე იქედან, რომ გარდა მოწვეულებისა ძალიან ბევრია დაინტერესებული და ტურისტული სააგენტოები ჩვენ წინასწარ გვთხოვენ ხოლმე ინფორმაციას და ზუსტად მაგიტომ არის შაშან ბატონმა მეირმა თქვა, რომ ყოველთვის იქნება თბილისობა ოქტომბრის პირველ შაბათ-კვირას და ეს პირველი ნაბიჯია, რომ არ იყოს, ასე ვთქვათ, მცოცავი თარიღი და ყველას გქონდეს და მათ შორის ტურისტულ სააგენტოებსაც ტურისტებისთვის ინფორმაცია, რომ ქალაქის დღე გაიმართება ოქტომბრის პირველ შაბათ-კვირას ყოველთვის და აქედან გამომდინარე ჩვენ ყოველთვის ზრუნავთ იმაზე, რომ ითარგმნოს პროგრამა. ამ შემთხვევაშიც გარდა იმათი, ვინც მოწვეული ყავს ოფიციალურად, ჩვეულებრივი დაინტერესებული ადამიანი, რომელიც ტურისტი არის, არა უჩეს ვირუსების პერიოდია და გაგიგებთ. ისინიც რა თქმა უნდა იღებენ ინფორმაციას საერთაშორისო გალა კონცერტი გაიმართება ალბათ 6-ში, ხო? და სად გაიმართება, რო თქვა და ერთი დეტალი, ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, გალა კონცერტი გაიხსნება გია ყანჩელის მუსიკით. არა, მოდით გადავინაცვლოთ ახლა ორბელიანის მოედანზე, არაერთხელ დავაანონსეთ უკვე ჩვენი კორესპონდენტი თეკლა ქველაძე იმყოფება იქ, სტუმრებთან ერთად ჩაგვერთვება და გვეტყვის სამზადისი როგორ მიმდინარეობს. თეკლა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, როგორც უკვე აღნიშნეთ, მე ვიმყოფები ორბელიანის მოედანზე, სადაც 5 ოქტომბერს გაიმართება გალა კონცერტი და ჩემთან ერთად იმყოფება ნიკა შველიძე, ამ გალა კონცერტის რეჟისორი და მოგვიყვება დეტალურად როგორ იქნება ეს ღონისძიება. როგორც ვიცით, ძალიან საინტერესო პროგრამა არის წარმოდგენილი ქართული თეატრის, კინოს, მუსიკის კლასიკური ნომრებით. მოგესალმებით დილამშვიდობისა პირველ რიგში. რაც შეეხება კონცერტს ამ შემთხვევაში ორბელიანის მოედანზე, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ну ჯერ შეუძლებელი იყო არ აგვეღნიშნა ესეთი ბრწყინვალე რეაბილიტაცია ამ ქუჩის და ამიტომ გადაწყდა რომ გაგვეკეთებინა სწორედ აქ. ეს არის ის წიაღი, სადაც ძველი თბილისი იყო და აქ გაცოცხლდება ის სცენები, რომლებიც ჩვენთვის არის პირდაპირ თბილისთან ასოცირებული. აქ იქნება ცეკვა, აქ იქნება სიმღერა, აქ იქნება ის ჟღერადობა, ის მუსიკა, ის საკრავები გაის ჟღერს, რომლებიც ჟღერდნენ საუკუნის წინ, საუკუნე ნახევრის წინ. ნიკა, რომ უთხრათ მაყურებელს, რა ნომრები იქნება წარმოდგენილი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო. აქ არის თაობებზე ავიღეთ აქცენტი. მაგალითად, სცენაზე თუ არის ვახტანგ ჭაბუკიანი, მას საბალეტო სასწავლებელი ჭაბუკიანის სახელობის უკეთებს ერთობლივი ნომრები გავაკეთეთ. ქალბატონი ნინო რამიშვილი, ჯეირანს ცეკვას სუხიშვილის ბიჭები უკეთებენ ამ ცეკვას ამდიდრებენ კიდევ უფრო. იქნება რამოდენიმე ლეგენდა წარმოდგენილი, ქალბატონი გიული ჩოხელი, ნანული აბესაძე, ეკა მამალაძე გოგიტოლიძეს და რაც თავარია ყველაზე რაც რა თქმა უნდა ტრაგიკულიც არის ბატონი გია ყანჩელის გარდაცვალება და გადავწყვიტეთ რომ რა თქმა უნდა ამითი უნდა დაგვეწყოს ყველაფერი გაიჟღერს არაჩვეულებრივი მისი ნაწარმოები საყვირის შესრულებით ეს ახალგაზრდული ორკესტრის სოლისტი შეასრულებს და რა ვიცი ეს ყველაფერი იქნება მიკა მდინარაძე არის მუსიკალური ხელმძღვანელი ქალბატონმა ნინო ლაპიაშვილმა ისეთი ფონები გააკეთა და ისეთი ფოტოები გაამდიდრებს ჩვენს სანახაობას რომ მე მგონი ყველა თბილისელისთვის ნამდვილად იქნება
მადლობა ნიკა. ჩვენთან ერთად იმყოფება ასევე თამარ გოგოლაძე, რომელიც მოგვიყვება იმ პროექტის შესახებ და აქ იქნება ასევე წარმოდგენილი ქართული ფილმი და ამის შესახებ გვესაუბრება ქალბატონი თამარი. დილა მშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. ქართული ფილმი იქნება წარმოდგენილი იმ დიდი ნაწილის, იმ დიდი პროექტის და პროგრამის ქვეშ, რაც 26 ოქტომბერს გაიმართება მთელი ქალაქის მასშტაბით. ჩვენ ათონელის ქუჩაზე გვექნება წარმოდგენილი ქართული ფილმი. თავისი უსაყვარლესი, ხალხისთვის უსაყვარლესი პერსონაჟებით. მთელი ამ 2 დღის განმავლობაში მოვა ხალხი, შეხვდება საყვარელ პერსონაჟებს და გახდება ნაწილი იმისა, თუ როგორ იღებდნენ ფილმს, რა ხდებოდა გადასაღებ მოედანზე. ეს ხდება ყოველთვის საინტერესო ყველასთვის და ჩვენ აი ესეთი ფორმით დავხვდებით ჩვენს მაყურებელს და სტუმარს 2 დღის განმავლობაში. თამარ, ძალიან დიდი მადლობა. ახლა მე უნდა დაგემშვიდობოთ, ისღა დაგვრჩენია, რომ კარგად გავეცნოთ თბილისობის პროგრამას, იმიტომ რომ ეს არა მარტო საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანიც არის, იმიტომ რომ წლევანდელი თბილისობა ერთგვარი საგანმანათლებლო დანიშნულებისაც არის, ასე რომ გელოდებით სხვადასხვა ადგილას ძალიან საინტერესო ღონისძიებებით. ნახვამდის. მადლობა თეკლა კველაძეს, რომელიც გვერდებოდა ორბელიანის მოედნიდან გალა კონცერტის რეჟისორთან ერთად. დეტალები გავიგეთ რა ხდება ორბელიანის მოედნაზე. ახლა ვბრუნდებით ისევ სტუდიაში. ჩვენ სტუმართან ერთად ნინუცა, ლეღვთახევი, რიყის პარკი, აქ რა იგეგმება. როგორც გითხარით, რადგან მასშტაბური იყო წლევანდელი წელი, ის ადგილები, რომლებიც მანამდეც ჰქონდა გამოყენებული, გადავწყვეტეთ, რომ კიდე მეტად აგვეტვირთა და ეს ვადებიც, ასე ვთქვათ, ღონისძიებების გაგვეზარდა. ლეღვთახევში არის განსაკუთრებულად საინტერესო წლევანდელი წელი, იმიტომ რომ პირველად გაიმართება 48 საათის განმავლობაში უწყვეტად აქ ჩვენი პროექტი, ეს არის მუზეუმი ღიაცის ქვეშ. თბილისობისთვის, კონკრეტულად თბილისობისთვის 5-ში და 6-ში აქაც დაიწყება დილის 12 საათზე 5 რიცხვში და შეგვიძლია რომ ტურისტებიც ამ დროისთვის უკვე მოვიზიტოთ და ის ადგილი ისედაც ძალიან საყვარელია ტურისტებისთვის და ამ დღეს განსაკუთრებით დარწმუნებულია რომ მოეწონებათ. აქ იქნება ღამის განმავლობაში პროექციები კლდეებზე. აქაც ჩვენ ვაცოცხლებთ ქართულ კინოს და მუსიკას, რომელსაც რა თქმა უნდა ძალიან დიდ პატივს ემთ და თბილისობას განსაკუთრებით უხდება ეს თემატიკა და მეთანხმებით. ძალიან ლამაზი იქნება თვითონ ის ხევი და კლდე, რომელიც ლეღვთახევის ბოლოშია, იმიტომ რომ აქ რაღაცა ჯადოსნური ამბავი გვინდა რომ დავახვედროთ. ძალიან დიდი მადლობა, უდავოდ საინტერესო ღონისძიებები გველის.